ახლა წყალს და მერე კი ბატონო, წყალი იყოს მერე არ არის. მიდი მეც გიყურე. ამასაც წამოღიღებ რა იცი. არ გაეღვიძება? არა, არ გაეღვიძება. ეხლა ჩემთან ერთად ცხოვრობდა და ვიცი, არ გაეღვიძება. რაიმე რა მადლიანად წვიმს. აი ხო გითხარი გია, ხო გითხარი. რა მადლიანად. ხო კარგი, ახლა ნუ დაახჭობ, კარგი, კარგი. მოტა რაკეთ დავждეთ, რომ ვერ მიხვდეს და ერთი ნაჭერიც ექნება მარინას. ბიჭო. აჰა. არა, მაგაზე არ გეუბნები, ერთი ქათმის ნაჭერი იქნება თქო რა. ჩვენ რო არ გადმოსულიყავით, თქვენ რა გაშვებოდა? დაიხოცებულიყავ შემშევ. რა მოხდა? ძალიან მაგრად თქვი და მიდი მოძებნე ერთი რამე ნაჭერი. ესე ამან ეხლა აღარ უნდა გაიღვიძოს? არა, არ გაიღვიძებს მეთქი გეუბნები. არ გაიღვიძებს ეს შანსი არა, შენ თუ არ გააღვიძე, თვითონ ვერ იღვიძებს ეს, ხო ვიცი არა? აა, მოეცადე. რა ვარ ეს? დაკორტნის? ჰე, მიდი ახლა. ჰე, აჭიქჭიქდი ახლა, ჰე, მიდი. მიდი რა, მე რომ მძინავს ხო კარგად ჭიქჭიქებ, ჰე. მიდი რა, ეს იყო. აი ამ ციცო ვერაფერში ვერ გამოიყენებ რა. მოიცა გია შენც? რა მეც? შენც გაქვს სახლში ისეთი რაღაც, რასაც ვერ გამოიყენებ? კი, როგორ რა ეს? შეგიდე აი ეს. მოიცა გია შენ ორი გაქვს? პატა. გაიღვიძე, ჰე. პატა. ვერ გააღვიძებ მეთქი გეუბნები. პატა, გათენდა ადექი. ვერ ვაღვიძებ. აბა ხო დავიწყებ ახლა. უი გია, აი 50 ლარიანი გია, შენი ალბათ. ო, ალბათ, მადლობა. რა 50 ლარიანი, სად არის? სად არის ვისია? რა 50 ლარიანია, აბა? ჩემია, პატა, ჩემია, აი ნახე. დაქენი, კარგად გამოიძინე? გამოვიძინე, არა ისა, ხო, გამოვიძინე, ხო, ვინ დაგაძინებს, რომ დადიხარ მთელი ღამე, გარე. რა არ ვარ, ვით ვერ იძინებ, შენ კიდე რა გჭირს გია რა? ეხლა ამას. კარგი დაწყდი გია, არა ყო. ხო იცი რაც ველოდება წინ. ავდგე თორე თქვენ ხო ადამიანს არ მოასვენებთ რა ნორმალურად რა დამიწყეს აქ. მიშალეს სუფრა და ვაიმე. რა, პატა, რა? ვაიმე. არა, არაფერი, რა უნდა იყოს. ადექი ახლა, ჰე, ადექი. რათენდა, ადექი. არა, იყოს კი. იყოს ვაიმე, როგორ შევცხე. ისა, გია. ხო. რაღაცა უნდა კითხო ერთი. აბა მიდი. შემთხვევით შენთან სახლში ხო აი ზევიდან წყალი ხო არ ჩამოდის. ოღონდ აი რა მაინტერესებს იცი აი ზუსტად აი ამ ადგილას. არა? არა? არა. ხო, და არც ქვევიდან არა მოდის? არა მოდის, რატომ მეკითხები? არა, ისე მეზობელი ხარ და უბრალოდ მოგიკითხე რა შვები როგორ ხარ მეთქი ხო კარგი პრობლემები. ლაშა შენ როგორ ხარ? ხო, თქვენგან ხო არ გამოდის აქეთ წყალი, ჰა რას? რას ლაპარაკობ პატარა, იქიდან აქ წყალი როგორ გამოვა? არა, ხო, ესე იგი კომპოტი. მაშინ კომპოტი. რა? არაფერი. ბა, ადექი ახლა, ჩაი დავულიოთ, ვისაუბროთ რაღაც. მოდი, ჰე. მოდი, ადექი ახლა და დაასხავს იმედი ჩაი და დაასხავს გიადი. არა, იყოს, არ მინდა ეს ჩაის და სითხეებს მომიხსენებ ერთ. არ მინდა. ის გია. ხო. რა უნდა გითხრა იცი ახლა? მე მგონი ეს დივანი უკვე ძალიან დაძვე და გადასაგდებია და ხო არ ჯობია რომ მოვაშორო საერთოდ გადავაგდოთ, ჰა? რა სიტყვი? ო, მაგრამ მერე შენ სადღა დაიძინებ. გია, მე მეორეთან დამძინებელი არა ვარ. აი, ადექი ახლა, ჰე. გეყობა. არ მინდა, არა. შენ უნდა წავიდეთ ახლა, ადექი. ადექი. ვისაუზმოთ. არა და რა ვიცი რა დამემართა ახლა ისეთი ჩვეულებრივი სიზმარი ვნახე, დიდი არაფერი ახლა, უბრალოდ ლუციფერი მხარშავდა დიდ კოცონზე შავ ქვაბში, მეტი კი არაფერი. რა დამე? გია, უთო ხო არა გაქვს? უთო მაგრამ რატომ მეკითხები? აი ეს რა ქვია, შემცივდა და ის აბა ჩართე და შევომაწოდე რა. კარგი რა პადა, ნუ მაიმუნობ რაღაცებს ახლა. ადექი რა გაცივდება ეს ჩაი, ძლივს დაასხა გიამ და. მოდი და ვისაუბროთ რა. მოდი დაგისხავ შენს, მოდი. მეგობრებო, რა უნდა კითხოთ იცი, თქვენ ოდესმე თუ გიოცნებიათ ბავშვობაში დაბრუნებაზე. პატა, მაგაზე ყველა ადამიანი ოცნებობს. აი, მე კიდე ეს ოცნება რეალობად მექცა. რეალობად როგორ როგორ პატა? როგორ რას ქვია, როგორ? როგორ გექცა რა? აი როგორ? როგორ გექცა რეალობად? არაფერი, უბრალოდ აი რა არის ეხა მივხვდი რომ თურმე ძალიან მდან უფრო ჭიპზე რო დაქცინი ხოლმე რა შენ. ხო, იმიტომ რომ თურმე ცხოვრებაში ამაზე უარესი რაღაცების ხდება რა. ეს კიდე გაწიეთ აქედან რა. პატა, ეხლა გითხარი რა შეასაქმე? რა ხდება კაცო? რა მოგივიდა? ხდება და რა ხდება რა ხდება. ხო? ჩავიფსი. რა იყო რა მჭის ეხა რა დაგემართა რა. 3 ლიტრი კომპოტი დავლიე და აბა რა ეს მაგარი 9 თუ რამდენიც იყო რა მოხდა ეხა რა იყო რა სასაცილო ეგ არის რა მოხდა შენ ვის დაცინე ამას უყურე შენ საერთოდ ვინმეს როგორ დაცინე შენ ჭიპი არა გაქვს შენ ჭიპი არა გაქვს კარგი არა მაგ ჭიპი მე ხო გია მიდი დასცინე ეგ აღარ მახსოვდა შენ ჭიპის ამბავი აღარ აბა ეხლა გაკეთე ეს ილაშა მე გეტყვი ადრე ხო ესე უბრალოდ რჩებოდა ხო ეხლა კიდე უკვე თავისი ტერიტორია მონიშნა გაიგე აბა საკეთა ვეღარ გავაგდებ მე რა რა შევიდა რა მოხდა ეხლა ვეშაფსია გაჩერდი რა მოხდა ეხლა გამეპარა რა ცოტა გამეპარა ცოტა მოდი მითხრა ცოტა რა უნდა უთხრა ვერ ხედავ როგორ ერთობი ქვეშაფსია არა კაი ცოტა კაი პატა დავშვიდი კარგი დაწყნავდი ხო დაწყნავდი ნუ გეშინე შენ არაფერი არ გიქნია ჩვენ ქენით რა ეს ლაპარაკო გია რა ვქეთ რა ქვეშანი სიტყვი კაცო რა რამდენი ლოგიკი ჩამიფსი თუ რა გავშვიდი კაცო წყალი ჩაგეშლი გაგეხუმრეთ ვა რა გამეხუმრე გია ხუმრობა ეგ კიდე რა გული გამისწდა რანაირი ხუმრობაა ეგ რა არის ვერ გავიგე რა კარგი ხო გვაპატიე პატა გვაპატიე მიდი კაცო მოძებნოთ ის ქათმის ხორცი შენ კიდე რა მოგიგო აი მე თავს გავიგუდავ ეხლა არა კაი ხო დავშვიდი კაი ისე ერთხელ მართლა ჩავიფსი. რა ეხლა ცოტა გამეპარა რა. ვიწექი ჩემთვის სახლში ლოგიკში მარტო ვიყავი ღამე იყო და რაღაცა ეხლა წავუსვა მესმის ხმაური და შემეშინდა ეხლა შემეშინდა. და მე ხმაური კიდე უფრო იზრდება და ემატება. მეთქი რა ქურდია ადექი წინააღმდეგობა გაუწე, მაგრამ მეშინია ხო ხვდები ეხლა და უფრო ეს ხმაური იმატებს და შემეშინდა და გამეპარა. აი ესე გამეპარა და მე გავარკვიე რომ თურმე ქურდი კი არა ეს ხმაური ყოფილა ქარი და შემეშინდა ხო? ქარი ყოფილა ქარის ხმა რა. პატა ეხლა აი რა ვიცი, აი რა გითხრა არ ვიცი რა. რა არის ეხლა შენ რამე უძდელობის თქმას ხო არ აპირებ? არაყვე. დავიშალეთ. ამანე ბეთ თავი რა. ხუმრობა, რა ხუმრობა ეს არის? შეიძლება ესეთი რაღაც არა. წავალ მე ეხლა სააბაზანოს შევალ და წყალს გადავიღებ ცოტა რა. ხო. გია, გავალ ახლა მე გავალ ამას ქათამი ვერ მონახე და ამას იქაც კი შევჭამ. სად მიდიხარ? სად? ეხლა ეს სხვა ბაზანაში შევიდე. მერე? წყლის გამათბობელი გვაქვს გაფუჭებული და მარტო მდუღარი მოდის აი ახლა ნახე რა მოხდა.